Gosto de squid! Vida! Aris adgili dres sadats igeb zustat ra aris tavisplebis pasi mshidobis pasi samshoblo siqvarulis pasi amito me ara mgonia ro amaze uketes archevans odesme gavaketebdi vidre qopiliqavi pirl 26 mais sore da kambichebtan ertat da matan ertat chevkhodrodi am chveni khoqnisis qolaze mishlovan tarikhs me minda sherevul zalebis sakhelit qela afganetshi qop samkhedro mosamsakhures ყველა ავღანეთში ყოფ ქართლოს მიულოცავ დღევანდელი დღე ეს დღე განსაკუთრებით მწვავედ და განსაკუთრებით გზნობიარეთ აღიქმება აკყოფი ქართველების გულებში და მინდა მთელი გული დასრულით მიულოცავ მინდა ასევე მადლობა მოუხადო თავდაცვის სამინისტროს სამოქალაქო ხელმძღვანელობას ჩვენსაც დელეგაციის შემადგენლობას რომლებმაც ასევე მიუხედავად დაძაბული გრაფიკისა თბილისში არ დაიზარეს და ჩამოვძანდნენ მიულოცეს ქვედანაყოფს განსხვავებული დამოუკიდებლობის დღე იყო რადგან უცხო ქვეყნა და ქვეყნის მიწაზე ვართ მაგრამ მიუხედავად ამისა ეცადეთ რომ ქართული კულტურა, ქართული ტრადიცია, ქართული საბრძოლო სული წარმოგვეჩინა და გვეჩვენებია ავღანური ისლამური რესპუბლიკისთვის, ასევე კოალიციურ შეიარაღებული ძალების წარმომადგენლობისთვის, რაც ვფიქრობ რომ საკმაოდ კარგად გამოგვივიდა. ასევე მინდა მიულოცო მთლიან შეიარაღებულ ძალებს 26 მაისი როგორც დამოუკიდებლობის და გამარჯვების დღე, მიულოცავ ჩემს სამშობლოს საქართველოს და უსურვებ მას გამარჯვებას, გამთლიანებას და გაბრწყინებას.